გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენიერი დღეა, დილ ჩვენიერ ხასიათზე ავდექით. დავიწყე გრამატიკული გაკვეთილის ჩაწერა, მაგრამ ერთხელ შესდომა მოვიდა და 9 საათიანი გაკვეთილი გამივქონდა. მეორედ მითხრა, რომ not enough space-ო. და ახლა ზუსტად იმ ხასიათზე ვარ, რომ ედგარ ალან პოს მშვენიერი მოთხრობა The Black Cat. წაგიკითხოთ და მისი ასე ვთქვათ, მშრალბნელი განწყობა სრულიად გავიზიარო. ასე რომ გრამატიკულ საუბრს ალბათ სხვა დროს ჩავწერე. თუ მომიბრუნდა გული. Okay. The Black Cat, ედგარ ალან პო, რომლის ეს ვერსია უფრო მარტივი ვერსია, იმიტომ რომ თვითონ პოს ორიგინალი ძალიან რთულია. ასე რომ დავიწყოთ. The Black Cat, შავი კატა. Tomorrow I die. Well, Tomorrow I die, and today I want to tell the world what happened, and thus perhaps free my soul from the horrible weight which lies upon it. და დღეს მე მინდა მოვუყვე მთელ სამყაროს რაც მოხდა და შესაძლოა ამგვარად გავითავისუფლო სული იმ საშინელი ლოდისგან, რომელიც მაწევს საერთო weight წონა, მაგრამ ქართულად ნათარგმნით ლოდი lies upon it მაწევს გულზე. ანუ ზოგადად გუშინ ამაზრზე ვიყავი მე და გუშინ მოვისმინე სადღაც რომ თუ გინდათ რომ აქცენტი და ასე ვთქვათ ჭკვაში დამიჯდა ეგაზრი, იმიტომ რომ მე ჩემს შემული მაქვს და მართლა ასეა მგონი. თუ გინდათ რომ აქცენტი ჩამოგიყალიბდეთ და გააზვიადოთ, რასაც მე ვაკეთებ ხოლმე და რაც ხანდახან სასწავლო გამოდის, მაგრამ გაზვიადება კარგია, იმიტომ რომ თუ გააზვიადებთ პირი უკეთესად შეეჩვევა იმ ენის განსხვავებულ გამოთქმას და ლაპარაკში მე გაცილებით უკეთესი აქცენტი გექნებათ. ასე რომ ნუ გაგიგვირდებათ თუ გავაზვიადებ. But listen and you shall hear how I have been destroyed. მაგრამ მომისმინეთ და გაიგებთ, მოისმენთ თუ როგორ გავნადგურდი. When I was a child, I had a natural goodness of soul, which led me to love animals. როცა პატარა ვიყავი, თანდაყოლილი სიკეთე მქონდა სულში, რომელმაც შემაყვარა, led me to love. ნახეთ ინგლისურში რამხელა და ქართულად ვთქვით შემაყვარა მანმე ის შემაყვარა, ანუ ნელა შემიყვანა რაღაცაში, ხო? ინგლისურში მთელი კონსტრუქცია გინდათ. Led me to love animals, all kinds of animals, but especially those animals we call pets. ყველანაირი ცხოველი, მაგრამ განსაკუთრებით ის ცხოველები, რომელსაც ვეძახით მოსაფერებელ ცხოველებს, ხო, pets. Animals which have learned to live with man and share their homes with them. ცხოველები, რომლებმაც ისწავლეს როგორ იცხოვრონ ადამიანებთან და გაიზიარონ სახლი, ერთი ჭერი გაიზიარონ, share their homes with them. There is something in the love of these animals which speaks directly to the heart of the man who has learned from experience how uncertain and changeable is the love of other men. არის რაღაც ამ სიყვარულში, ცხოველების სიყვარულში, რაც პირდაპირ იმ ადამიანის გულს ეხმაურება, ხო, speaks directly to the heart, გულს ეხმაურება, რომელმაც ისწავლა საკუთარი გამოცდილებით, learned from experience, როგორი მერყევი და ცვალებადია ადამიანების სიყვარული. I was quite young when I married. საკმაოდ ახალგაზრდა ვიყავი, როცა დავქორწინდი. You will understand the joy I felt to find that my wife shared with me my love for animals. და ალბათ გამიგებთ იმ სიხარულს, რომელიც ვიგრძენი, როცა აღმოვაჩინე, რომ ჩემი ცოლი იზიარებდა ჩემი სიყვარულს ცხოველებისადმი. Quickly, she got for us several pets of the most likable kind. ძალიან სწრაფად შეიძინა რამდენიმე ჩინური ცხოველი, ყველაზე უფრო საყვარელი. We had birds, some goldfish, a fine dog and a cat. ჩვენ გვყავდა ჩიტები, ოქროს თევზი, მშვენიერი ძაღლი და კატა. The cat
was a beautiful animal of unusually large size and entirely black. კატა იყო ძალიან ლამაზ ცხოველი, უჩვეულოდ დიდი და მთლიანი ჩავი. I named the cat Pluto, and it was the pet I liked best. მე კატას პლუტო დავარქვი და ეს ის ცხოველი იყო, რომელიც ყველაზე მეტად მომწონდა ამ ცხოველებიდან. I alone fed it, and it followed me all around the house. ხოდ მე ვაჭმევდი საჭმელს და თან დამყვებოდა, კუდში დამყვებოდა, follow კუდში. მიყოლა, ანუ ესე იგი ინსტაგრამზე ვინმეს რომ აფოლოვებთ, კუდში მიყვებით, ხო, გამოვყევით კუდში. All around the house, თელ სახლში. It was even with difficulty that I stopped it from following me through the streets. და დიდი ძალისხმევა მჭირდებოდა, it was even with difficulty, რომ დამეშალა stopped it, ხო, ამ შემთხვევაში გამეჩერებინა არ ვიტყვით ქართულად, ვიტყვით დამეშალა, მისთვის რომ უკან ქუჩაშიც კუდში არ გამომყოლოდა. Our friendship lasted in this manner for several years. ჩვენი მეგობრობა ასე გაგრძელდა რამდენიმე წელი, during which, however, my own character became greatly changed. რომლის განმავლობაშიც, თუმცა ჩემი საკუთარი ხასიათი დიდად შეიცვალა. I began to drink too much wine and other strong drinks. დავიწყე სმა ძალიან ბევრი მეტისმეტი ღვინისა და სხვა სასმელებისა. As the days passed, I became less loving in my manner. დღეები გადიოდა, მე კი უფრო და უფრო უჯრუკი ხდებოდი, უჯრუკი უხასიათო. Became less loving, უჯრუკი უხასიათო, როგორც გინდათ ისე თარგმნით ხო? In my manner. I became quick to anger. სწრაფად ბრაზდებოდი. I forgot how to smile and laugh. სულ დამავიწყდა, როგორ გამიღიმა, გამეცინა. My wife, yes, and my pets too, all except the cat, were made to feel the change in my character. ჩემო ცოლმა, ჩემო ცხოველებმა, ყველამ კატის გარდა, იგრძნეს, იძულებულები იყვნენ, რომ იგრძნოთ, were made to feel. ცვლილება ჩემ ხასიათში. One night, I came home quite late from the inn. ერთხელ მე სახლში დავბრუნდი საკმაოდ გვიან ლუდხანიდან, inn, პატარა სასტუმრო ლუდხანა, where I now spent more and more time drinking. სასახლობ რომ მეტ და მეტ დროს ვატარებდი სმაში. Walking with uncertain step, I made my way with effort into the house. მივდიოდი არამყარი ნაბიჯებით, ასე ვერ თარგმნით ხო? ბარბაცებდი, ფეხი მერეოდა, ქართულად ვიტყვით, walking with the uncertain step. როგორღაც მოვახერხე და გავედი, made my way, როგორღაც with effort, დიდი ძალისხმევით, into the house, შევედი სახლში. As I entered, I saw, or thought I saw, რომ შევედი დავინახე, ან შეიძლება ვიფიქრე, მეგონა რომ დავინახე, that Pluto, the cat, was trying to stay out of my way. რომ კატა, პლუტო ცდილობდა ფეხებში არ გამბლანდოდა, ხო, stay out of my way. ფეხებში ნუ მებლანდები, ბიჭო. მებში ახლა. ცდილობდა ფეხებში არ გამბლანდოდა. To avoid me, და თავს მარიდებდა. This action by an animal, which I had thought still loved me, made me angry beyond reason. ამ საქციელმა იმ ცხოველისგან, რომელსაც მეგონა რომ ჯერ კიდე უყვარდი, ჭკუაზე გადამიყვანა ხო, made me angry, გამოცაფა გამაგიჟა, beyond reason, ჭკუის მიღმა, ანუ ჭკუაზე გადამიყვანა. My soul seemed to fly from my body. სულმა დატოვა, როგორც ისე ჩანდა თითქოს, seems, როცა ხმარობთ არის ყოველთვის ისე თითქოს. ისე ჩანდა თითქოს, ჩემმა სულმა დატოვა სხეული. I took a small knife out of my coat and opened it. ამოვიღე პატარა დანა out of my coat. პალტოდან და გავხსენი. Then I took the poor animal by the neck, and with one quick quick movement, I cut out one of his
filled eyes. მე საწყალ ცხოველს კისერში ვტაცა ხელი, ხო? Took by the neck, კისერში ვტაცა ხელი და ერთი სწრაფი მოძრაობით ამოვთხარე, cut-out, ამოვჭერი მისი შიშით სავსე თვალი. ეს არის ედგარ ალან პოუ ვერსია. Slowly the cat got well. ნელა კატა უკეთ ხდებოდა. The hole where its eye had been was not a pretty thing to look at. ხრელი, რომელიც მის ადგილას, იქ სადაც მისი თვალი იყო, სასიამოვნო შესახედავი არ იყო, ხო? Was not a pretty thing to look at. It is true, მართალია, but the cat no longer appeared to suffer any pain. მაგრამ ისე ჩანდა, რომ როგორც ეტყობოდა, appeared, ეტყობოდა, კატას ტკივილს აღარ განიცდიდა. As might be expected, however, it ran from me in fear whenever I came near. თუმცა როგორც მოსალოდნელი იყო, ran from me, გარბოდა ჩემგან in fear შეშინებული, როგორც კი მივახლოვდებოდი, came near. Why should it not run? რატომ არ უნდა გაქცეულიყო? Yet this did not fail to anger me. მაგრამ ეს მაინც მაბრაზებდა. ყოველ ჯერზე, ხო? Did not fail to anger me. ერთხელაც არ ყოფილა, რომ არ გაბრაზებულიყავი ამაზე. ანუ ყოველთვის ახდენდა სასურველ შედეგს, ყოველთვის ახერხებდა, იმიტომ რომ fail ჩაჭრა და თარგმანი ზუსტი კალკი იქნება, არასდროს არ იჭრებოდა, რომ არ მოახდინა. ყოველთვის ახერხებდა ეს სიტუაცია, რომ გამებრაზებინე. I felt growing inside myself a new feeling. გრძნობდი შიგნით, როგორი იზრდებოდა და გროვდებოდა ახალი გრძნობა. Who has not 100 times found himself doing wrong? ვის არ დაუჭერია საკუთარი თავი, ხო? Who has not found himself? ვის არ დაუჭერია საკუთარი თავი? რაში? Doing wrong, ცუდის კეთებაში. 100 times, ასჯერ. Doing some evil thing for no other reason than because he knows he shouldn't. რაღაც ცუდის კეთებაში მხოლოდ იმიტომ, რომლის გასაკეთებლად სხვა არანაირი მიზეზი არ არსებობს გარდა იმისა, no other reason than, რომ იცის არ უნდა გააკეთოს. Are not we humans at all times pushed, even driven in some unknown way to break the law just because we understand it to be the law? ჩვენ ადამიანები ვართ თუ არა რაღაც ძალისგან push მიწოლა და are pushed ვართ მიწოლილები ხო რატოა ვართ იძულებულები რაღაც ძალა გვაიძულებს ხო გვმართავს drive მარტო მანქანის მართვა არ არის საკუთარი თავის მართვა ნებების მართვა ვიღაცა გვმართავს driven ვიმართებით in some unknown way რაღაც უცნაური გზებით რომ დავარღვიოთ კანონი მხოლოდ იმიტომ რომ გვესმის რომ ეს კანონია ეს ქართველებს განსაკუთრებით კარგად გვესმის One day in cold blood I tied a strong rope around the cat's neck ერთ დღეს ნერვი არ ამტოკებია in cold blood იქნება ნერვი არ ამტოკებია ისე მოვუჭირე თოკი tied a rope around მოვახვიე ყელზე მოვუჭირე ხო წავუჭირე თოკი კატას and taking it down into the cellar under the house I hung it from one of the wood beams above my head ჩავიყვანე დაბლა სარდაფში სახლის ქვეშ და ჩამოვახვჭე ერთ-ერთ ხის საქვე სახლზე როა ძელზე ხო ანუ ის შესაძლებელი გურნე ჩაიდეს ადამიანმა არც მაგრამ ეს მეტაფორა სიმბოლოა ალეგორია იმისა თუ როგორ რას ქვია ცუდის კეთება რომ მოკლა გააფუჭო დაანგრიო ჩამოახრჩო ის რაც გიყვარს ხო რაც ყველაზე მეტად გიყვარს რაც სხვათა შორის ვაჟას მასში არ ქვია ძალიან კარგად გველის ჭამელში იმიტომ რომ ანუ ჩვენ არამზადებს ყოველთვის ვაგინებთ და განტების ვაცად გამოგვყავს მაგრამ არასდროს არ ვფიქრობთ იმას რამხელა ტკივილი უნდა განიცადოს ადამიანმა რომ საკუთარ თავში სიკეთე მოკლას ხო მოკლას ის რაც ყველაზე მეტად უყვარს
და რამდენად უბედურია ესეთი ადამიანი და რამხელა ტანჯვას განიცდის და პოეტს და ვაჟა-ფშაველად ზუსტად ერთი და იგივე რაღაცას უსვამენ ხაზს, რათა უფრო ისინი გაგვხადონ მიმტოებლები და უკეთესად ჩაგვახედონ ადამიანის შავ ბუნებაში. I hung it there, ბოდიშმოკლე ლიტერატურული გადახვევისთვის. I hung it there until it was dead. დავკიდე იქ, სანამ არ მოკვდა. I hung it there with tears in my eyes. აქაც ხო, იქ მინდია კლავს ხეს, ჩეხავს ხე, ხო წება არ მოგლა, მინდია ტირის და მაინც ჩეხავს ხეს. ანუ ჩამოვახრჩე თვალებს ცრემლებით. I hung it because I knew it had loved me. ჩამოვახრჩე, იმიტომ რომ ვიცოდი რომ უყვარდი, because I felt it had given me no reason to hurt it. და რომ გრძნობდი, რომ ჩემთვის არანაირი მიზეზი არ მოუწია, რომ მისთვის რამე დამეშავებინა, because I knew that my doing was a wrong so great, a sin so deadly, that it would place my soul forever outside the reach of the love of God. და რომ ვიცოდი, რომ ჩემი ქმედება ისეთი დიდი იყო, ჩემი ცოდვა ისეთი სასიკვდილო, რომ ეს ცოდვა ჩააყენებდა, would place my soul, ხო, მოათავსებდა ჩემს სულს, ვერ ვიტყვით ქართულად, ჩააყენებდა ჩემს სულს სამარადისად ღვთის სიყვარულის გარეთ, ანუ outside the reach of the love of God. იმ ადგილასაც ღვთის სიყვარული ვერ მიწდება და საინტერესოა ფრაზა, ხო? ის კი არა ღმერთი გამერის ხდებოდა, ის ადგილას ჩაგაყენებდა და გაყენებდა, სადაც ღვთის სხივები ვერ წვდება, ხო? ანუ შენ თვითონ ირჩევ სიბნელეში დარჩენას, outside the reach of the love of God. That same night, as I lay sleeping, ანუ თუნდაც მაგალითად თარგმანისას, ხო? ყველა ტექსტი აწყობილია ქრისტიანულ გააზრებაზე ყველაფრისა, რომელიც ჩვენ 70 წელი დავკარგეთ, ხო, ხატოვანება დავკარგეთ ენისა, ალეგორიული, სიმბოლური გააზრება დავკარგეთ, ამიტომ მიწევს ამების ახსნა, რომ უფრო გასაგები იყოს და ემოციურად მისაღები. That same night, as I lay sleeping, ზუსტად იმავე ღამეს, როცა დავწექით ასწინებლად, ვიწექით და მეძინა, I heard through my open window the cries of our neighbors. ღია ფანჯრიდან გავიგე ჩვენი მეზობლების ყვირილი. I jumped from my bed and found that the entire house was filled with fire. წამოხდი საწოლიდან და აღმოაჩინე, რომ მთელი სახლი სავსე იყო ცეცხლით. It was only with great difficulty that my wife and I escaped. როგორღაც მე და ჩემო ცოლმა გამოვაღწიეთ. And when we were out of the house, და როცა სახლის გარეთ გამოვედით, all we could do was stand and watch it burn to the ground. არაფრის ძალა არ ქონდა გარდა იმისა, რომ უმწაოდ მდგარიყავით და გვეყურებინა, როგორ დაიწვა, დაიფერფლა საძირკლამდე to the ground. I thought of the cat as I watched it burn. მე კატაზე ფიქრობდი, როცა ვუყურებდი ცეცხლმოკიდებულ სახლს. The cat whose dead body I had left hanging in the cellar. კატა, რომლის მკვდარი სხეულიც დავტოვე ჩამოხრჩვალი სარდაფში. It seemed almost that the cat had in some mysterious way caused the house to burn so that it could make me pay for my evil act. ისა ჩანდა თითქოს კატამ რაღაც ამოუცნობი მისტიური გზებით გამოიწვია სახლის ხანძარი, რათა მე გადამეხადა ჩემი ბოროტების ფასი, so that it could take revenge upon me. რომ სური ეძია ჩემზე. Months went by, თვეები გადიოდა, and I couldn't drive the thought of the cat out of my mind. და ვერაფრით ვიცილებდი ისო drive. ვერაფრით მართავდი აზრებს კატაზე, ხო? ანუ ქართულად ვთქვით ვიცილებდი. One night I sat in the inn drinking as usual. ერთ საღამოს ვიჯექი უთხანაში დავსვამდი, როგორც ყოველთვის. In the corner I saw a dark object that I hadn't seen before. და კუთხეში დავინახე ბნელი საგანი, რომელიც ადრე არ მინახავს, არ მქონდა ნანახი, hadn't seen before. I went over to see what it could be. ავდექი და წავედი მისკენ, რომ ენახა რა იყო. It was a cat.
cat almost exactly like Pluto. კატა რომელიც თითქმის როგორია პლუტოს ალიკვალი იყო, წმინდა წყლის წვეთივით გავდა პლუტოს. ეს ქართული გამოთქმებია, ეს არ წერია უბრალოდ თარგმანში. ჭირდებათ almost exactly like Pluto. I touched it with my hand and patted it. შევეხედა მოვეფერე. I passing my hand softly along its back. ხელი გადაუსვი რბილად ზურგზე. The cat rose along its back. ზურგის გასწვრივ, ხო? როგორ ხმარობენ ზმის წინებს. ეს ორი გაკვეთილი ჩამეფლავდა ზმის წინებზე. მეცახსნა როგორ ხმარობენ ზმის წინებს, ხო? Softly along its back. The cat rose and pushed its back against my hand. კატა ადგა და ანუ push ხო მიწალა და იქ I'm pushed ხო მეძულებული ვარ ვიღაც მაიძულებს, მაგრამ pushed it back თვითონ აზნიკა, ანუ აქ უკვე push ნიშნავს ზნეკას, აზნიკა ზურგი against my hand ჩემი ხელის საწინააღმდეგოდ ხო ვერ ვიტყვით აზნიკა ზურგი ამოზნიკა ზურგი ხელთან ქართულად. Suddenly I realized that I wanted the cat. უცბად მივხვდი რომ ეს კატა მინდოდა. I offered to buy it from the innkeeper. შევთავაზე ფული სასტუმროს მეპატრონეს, but he claimed he had never seen the animal before. მაგრამ მან განაცხადა რომ მას არასდროს ყავდა ეს ცხოველი ნანახი ადრე აქ. As I left the inn, it followed me. როცა დავტოვე ლუდხანა, კუჩი გამომყვა, and I allowed it to do so. დანება მივეცი, არ დავუშალე. It soon became a part of both my wife and myself. მალე ის ჩემი და ჩემი ცოლის ცხოვრების ნაწილი გახდა. The morning after I brought it home, however, I discovered that this cat, like Pluto, had only one eye. თუმცა იმ დილით, როცა სახლში მოვიყვანე, აღმოვაჩინე, რომ ამ კატას პლუტოსავით მხოლოდ ერთი თვალი ჰქონდა. How was it possible that I hadn't noticed this the night before? როგორ მოხდა, რომ ვერ შემომჩნიე ეს წინა ღამით? This fact only made my wife love the cat more. თუმცა ამათ ჩემ ცოლს კიდევ უფრო შეაყვარა კატა. But I myself found a feeling of dislike growing in me. მაგრამ მე თვითონ გრძნობდი, როგორ მეზდებოდა შიგნით სიზღი სიამოვნო განცდა, სიძულვილი. My growing dislike of the animal only seemed to increase its love for me. მაგრამ რაც უფრო მეზიზღებოდა ჩემი ზრდადი ზიზღი ცხოველის მიმართ, ისე ჩანდა თითქოს უფრო ზრდიდა მის სიყვარულს ჩემს მიმართ. It followed me everywhere. ის კუჩი დამყვებოდა ყველგან, always, ყოველთვის. When I sat, it lay down under my chair. დავჯდებოდი და სკამის ქვეშ დაჯდებოდა. When I stood up, it got between my feet and nearly made me fall. როცა ავდგებოდი ფეხებში გამეხლართებოდა და კინაღამ წამაქცევდა. Wherever I went, it was always there. სადაც არ უნდა წავსულიყავი, ყოველთვის იქ იყო. At night I dreamed of it and I began to hate that cat. ანუ ეს არის აჩრდილი ცოდვისა, რომელიც ადამიანს მუდმივად დასდევს. სხვა ადამიანს გონია მოკლავს ვიღაცას და კმაყოფილებას მიიღებს ან ჩაიდენს რაღაცას და რატო კლავ, რატო იშორებ რაღაცას, ხო რომ გონია რომ სამუდამოდ მოიცილებ, მაგრამ სინამდვილეში ცოდვის აჩრდილი ადამიანს არასდროს თავს არ ანებებს. One day my wife დააგიჟებს საბოლოოდ, ხო? One day my wife called to me from the cellar of the old ერთხელ შემოწმა დამიძახა ძველი სახლის სარდაფიდან old building where we were now forced to live. სადაც ახლა იძულებულები ვიყავით გვეცხოვა. As I went down the stairs, the cat, following me as always, ran under my feet and nearly threw me down. როცა კიბებზე ჩავდიოდი, კატა, რომელიც კუჩი მოუყვებოდა, კატა ფეხებში გამირბინა და თითქმის threw me down ჩამომაგდო. In sudden anger, I took a knife and struck wildly at the cat. სიბრაზის უეცარი შემოტევისას დანაამოვიღე და მოვუქნიე გაცოფებულმა wildly struck. გაცოფებულმა მოვუქნიე კატას. Quickly my wife put out her hand and stopped my arm. სწრაფად ჩემო ცოლმა
ხელები გამოიწვდინა და ხრებში მწვდა, შეაჩერა ხრები ვერ იტყვი ხო, ხრებში მწვდა. This only increased my anger, and without thinking, I turned and put the knife's point deep into her heart. ამ ხოლოდ უფრო გაზარდა ჩემი პრეს და დაუფიქრებლად without thinking. შემოვტრიალდი და გავუყარე დანა ხარმადგულში ხო, put the knife, put ამ შემთხვევაში გაყრა, put-მა დადება არის დადება, გაყრა და კიდე ბევრი სხვა ხო. მე მგონი ისე მომივიდა და მას რომ ვრჩები მისწინებს ან ძირებზე მაინც კიდე ჩავწერეთ ნახევარსაათიან გაკვეთილს რომ ერთმანეთს მიებას. She fell to the floor and died without a sound. დავარდა იატაკზე და ისე მოკვდა ხმაც არ გაუღია. I spent a few moments looking for the cat, but it was gone. რამდენიმე წამი ვეძებდი კატას, მაგრამ არ იყო გამქრალიყო. გამქრალ იყო, gone, გამქრალ was იყო. And I had other things to do. და სხვა საქმეები მქონდა მოსაგვარებელი, for I knew I must do something with the body. რადგან ვიცოდი რაღაც უნდა მექნა ცხოველისთვის and quickly და სწრაფად. Suddenly I noted a place in the wall of the cellar where stones had been added to the wall to cover an old fireplace which was no longer wanted. უცბად შემომჩნია ადგილი კედელში, სადაც ქვები had been added დაემატებინათ კედლისთვის to cover რათა დაეფარათ ძველი ბუხრის ადგილი, რომელიც აღარავის უნდოდა. The walls were not very strongly built. კედლები არ იყო კარგად ნაშენი and I found I could easily take down those stones. დაღმოჩნდა რომ ადვილად შემიძლია ჩაუმეღო ქვები. Behind them there was, as I knew, there must be a hole, just big enough to hold the body. და მათ უკან როგორც ვიცოდი რომ უნდა ყოფილიყო იყო ცარიელი ადგილი რომელიც იმდენად დიდი იყო რომ დაეტია hold the body, hold დაეტია სხეული. With much effort I put the body in and carefully put the stones back in their place. დიდი წვალებით with much effort სხეული როგორც იქნა შიგნით შევდე და შემდეგ დავალაგე უკან put, ლაგება put, გაყრა დანის ხო put შედება უკან ადგილას. I was pleased to see that it was quite impossible for anyone to know that a single stone had been moved. და ძალიან კმაყოფილი დავჭი, როცა დავინახე, რომ შეუძლებელი იყო ვინმეს შეემჩნია, რომ საერთოდ ქვა დაძრეს აქედან. Days passed, დღეები გადიოდა, still there was no cat. მაგრამ კატა არ იყო. ანუ ცოლის კოლობა არის ალეგორია იმისა, რომ ეს ცოდვა, რომელიც თან დაგდებს კატა ხო, გაგიჟებს და გიბიძგებს ანუ გმართავს პრაქტიკულად ცოდვა რომელიც ჩაიდინე და გიბიძგებს ანუ მისგან მართული შადიხარ კიდე და კიდე უფრო მეტ უაზრო გაუაზრებელ და აბსოლუტურად საშინელ დანაშაულს. A few people came and asked about my wife. ვიღაცები მოდიოდნენ და კითხულობდნენ ჩემს ცოლს, but I answered them easily, მაგრამ მარტი პასუხს ვაძლევდი. Then one day several officers of the police came. ერთ დღესაც რამდენიმე პოლიციის ოფიცერი მოვიდა. Certain that they couldn't find nothing, I asked them in and went with them as they searched. დარწმუნებული რომ ვერაფერს იპოვნიდნენ, შემოვიყვანეს სახლში და მათთან ერთად წავედი. გავყევი, I went with them, გავყევი as they searched. საძებნელად. Finally they searched the cellar from end to end. საბოლოოდ სარდაფიც გაჭხრიკეს თავიდან ბოლომდე. I watched them quietly and as I expected they noticed nothing. ჩუმად ვუყურავდი და როგორც ველოდი, ვერაფერი შემჩნიეს. But as they started up the stairs again, I felt myself driven by some unknown inner force to let them know, to make them know that I had won the battle. მაგრამ როგორც კი კიბებზე ასვლა დაიწყეს, უცბად ვიგრძენი რაღაცა შინაგანი მისწრაფება. I felt myself driven. რაღაც მისწრაფებამ შემიპყრო ხო? Unknown inner force, უცნობი შინაგანმა ძალით მართული გავხდი, რათა რომელიც კარნახობდა რომ მე თქვა მათთვის, გამეგებინებინა მათთვის, რომ მე მოვიგე კატასთან ბრძოლა ხო? I had won the battle. რაც აბსოლუტურად ისევ აბსურდული და უაზრო სურვილია, მაგრამ ადამიანი რომელიც ცოდვით იცვლება, შემდეგ აი ესე დღეში ვარდება. The walls of this building, I said, are very strongly built.
ამ შენობის კედლები ძალიან კარგადაა ნაშენი. It is a fine old house. ეს მშვენიერი ძველი სახლია. And as I spoke, I struck with my stick that very place in the wall behind, which was the body of my wife. და ლაპარაკისას ჯოხი დავარტყი ზუსტად იმ ადგილს კედელზე, რომლის უკანაც ჩემი ცოლის სხეული იყო. Immediately I felt a cold feeling up and down my back. ეგრევე ვიგრძენ ცივმა, ოფლმა როგორ დამიარა, ცივმა, ოფლმა ვიტყვით ჩვენ აქ, ცივმა განცდა, ჩვენ ცივ განცდა, ხო? მასე ზურგზე, ხერხემალზე. As we heard coming out of the wall itself a horrible cry. რადგან კედლიდან უცბად საზარელი ყვირილის ხმა გამოისმა. Heard coming out გამოისმა, ხო? For one short moment the officers stood looking at each other. ერთი წამი ოფიცრები იდგნენ და ერთმანეთს უყურებდნენ. Then quickly they began to pick at the stones. და მერე სწრაფად დაიწყეს ქვების გადმოლაგება. And in a short time they saw before them the body of my wife. და ძალიან სწრაფად მათ ნახეს ჩემი ცოლის სხეული. Black with dried blood and smelling of decay. გაშავებული განხვარი სისხლით და გახრწნილი ხრწნის სუნით. აყროლებული smelling, აყროლებული of decay, ხრწნით. On the body's head, its one eye filled with fire. მაგრამ თავზე ერთი თვალი ჩანდა, რომელიც ცეცხლით ენთო. Its wide open mouth, the color of blood. ფართოდ დაღებული პირი სისხლის ფერი ჰქონდა. Said the cat. ეს იყო კატა, რომელიც იგიჯდა. Crying out its revenge. და ჩხაოდა. Crying out, კატაზე ჩვენ ვიტყვით ჩხაოდა, ხო? ბავშვებს რატომ მოწყენიათ, რომ cry არის მაინც მარტო ტირილი, ანუ ესაა პრობლემა, გასწავლიან cry ტირილია და მე სინონიმები მუდმივად ტვინი ეხეთქება, თავიდან როგორც სისწავლე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თავიდან როგორც შეხედავ, ხო? იმიტომ რომ შემდეგ ამას მოყვება ყველაფერი, ამ სხივში იაზრებ ყველაფერს, ხო? და გასწავლიან cry ტირილია და შემდეგ ჯერზე გვხვდება, რომ არა თურმე ჩხავილია და პრინციპი არიცი, ხო? სინონიმი ვერ ხვდები, რომ ქართული ენა სინონიმები დიდარია, ინგლისური ღარიბი ვერ ხვდები ზოგადად ენის პრინციპებს, როგორ ეწყობა ერთმანეთს. მაშინ ცოტა ცუდაა საქმე და მე მგონი ჩემი ორი გაფრჭებული გაკვეთილი შეგვიძლია ამას მიიღებათ და გაცილებით უფრო ადვილი და გასაგები იქნება. მე მგონი, I think, ხან ჭირი ხშირად გიქცევა. ანუ აქ ზნის წინებია, რომლებსაც უკვე ვილაპარაკეთ, ხო? და მერე ზნის ძირებია, რომლებიც ასევე შეგიძლიათ კადრი გააჩეროთ და გადახედოთ. მგონი ამას დიდი ახსნა არ ჭირდება. მთავარი არის ძირების გააზრება, რომ ინგლისურად სხვანაირადაა, ხო? ერთი ძირი, როგორც მაგალითად აქ იყო put, სხვანაირად ითარგმნება, ხო? Put a knife through her heart, დანა გაუყარა გულში, მაგრამ put stones back to its place, უკან დაალაგა ქვები თავის ადგილზე, or put emphasis on, გამახვილა ყურადღება რაღაცაზე, ხო? Or put down the baby, დააწვინა ბავშვი, იმიტომ რომ დადო ბავშვი ჩვენ არ ვიტყვით, ხო? ანუ ქართულში სულიერი და უსულოც განსხვავდება, ანუ მიმყავდა, მიმქონდა, ინგლისურში არ არის have-ია. ანუ აქ გაქვთ ხეთქაზე, მიახეთქა, დაახეთქა, დაეხეთქა, დახეთქა და throw გაქვთ აქ, ხო? აქ იყო მაგალითად the cat was ran under my feet. ფეხქვეშ გამირბინა, nearly threw me down. და კინაღამ დაბლა დამახეთქა, შეიძლება ესეც თარგმნოთ, ხო? კინაღამ წამაქცია, threw me down, მაგრამ უფრო დამახეთქა. Threw me down, დამახეთქა, threw against the walls, მიმახეთქა კედელს, threw in his face, მივახეთქე პირში, რაც სათქმელი იყო. მაგრამ threw myself violently onto the chair, მაგალითად იქნება threw myself onto the chair, დავეხეთქე სკამზე, მაგრამ it threw me violently against the wall, მაგალითად კედელზე მიმახეთქა. მერე ხეთქვის სხვა მნიშვნელობებია, იმიტომ რომ ხეთქვა სხვა მნიშვნელობაც აქვს, ხო? მაგალითად ბურთი გახეთქა და კვეზნა იცლება ინგლისურში burst. თემით გახეთქა სხვა არამეა, ანუ beat the hell out of him.
იქამდე სცემას ანამ თავიდან არ გამოუფერთხა ყველა სისულელე, ხო? ანუ ცემთ გახეთქა bumped into somebody შეეხეთქო და შეხეთქა ნიშნავს შესასვლელ შეყვანწა devoured it და გადაეხეთქა დიდი ქასქასით და უბედურებით გადაეხეთქა ბირჟაზე rushed ანუ ამიტომ მნიშვნელოვანი ხო რომ ბავშვს რომელსაც ნასწავლია cry ტირილი ვერანაირად ვეღარ გადავთქმევინებ რომ cry ტირილი არ არის თავიდან როგორ ისწავლით და რა კუთხით შეხედავთ და ანუ ამის გამოსწორება შესაძლებელია აირჩიოთ რა კუთხით შეხედავთ ხო იმიტომ რომ ამას ემყარება მე ყველა თქვენი მოქმედება ანუ თავიდან ირჩევთ რაღაცას ირჩევთ როგორ შეხედავთ გრამატიკას ირჩევთ როგორ შეხედავთ სამყაროს მე ამაზე აღარ ფიქრობთ უბრალოდ ამას ემყარება ყველაფერი ყველა თქვენი მოქმედება რაც მე აკეთებთ ასე რომ თუ არასწორად არის შერჩეული რაღაცა პრობლემა ასე რომ ის ძირითადი ზმნები ძირები რომლებიც აქ წერია ხო დება წევა შვა ვარნატანა ვიდა იარა ხეთქა გდოყარა ფანტატაცება წყობა არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი ზმნები რომლებითაც ვლაპარაკობთ ანუ სალაპარაკო ენაში ვიყენებთ ყველაზე ხშირად და თუ ამ ძირების ანუ არ შეგვიძლია იმის გააზრება რომ ეს ძირია რომ ამ ძირს მისწინები თანდებულები და მისედები ემატება ხო და როგორც ცვლის მნიშვნელობას და როგორც ცვლის მას თუ თავიდანვე ასე არ შევხედეთ რაღაცა მზად არ ვიყავით ამისკენ მაშინ ძალიან ცუდ დღეში ვართ ხო იმიტომ რომ გონია რომ put მარტო დადებაა და ყოველჯერ როცა ვიღებთ რომ put knife through somebody's heart გავყარა გულში და მე ნასწავლი მქონდა რომ put დადებაა და რას ქვია ხა ყარა და პრაქტიკულად დაობ აი მოვიდა შავი კატა პრაქტიკულად დაობ რაღაცა სისულელეზე რაც გაფერხებს ხო ოღონდ ეს შენთვის სისულელე არ არის იმიტომ რომ თავს მოტყობულად გრძნობ ანუ მე ესე მასწავლეს და რატომ მასწავლეს მაშინ თუ ისე არა და პრაქტიკულად ებმები მე ემოციურ ქარიშხალში რომელიც ხელს გიშლის რომ რამე ისწავლო ანუ თავიდან ბოლომდე ყველაფერი არის ფსიქოლოგია განწყობა დამოკიდებულება არჩევანი ანუ ფილოსოფია სისულელე არ არის ანუ რაზე აფუძნებთ თქვენი მე სისულელე არა თავარია ასე რომ აქ ბევრი შეხვდა მოთხრობაში ესეთი ხო put take ხო და აქედან გამომდინარე უფრო კარგად აეწყო პრაქტიკულად ვიდრე ცალკე რომ ჩამეწერა გაკვეთილი So მერე აქ ვაგებ ჯახა ხო მაგალითად მიაჯახა და აჯახა და აჯახა ახალი ამბები მხატვრული მნიშვნელობა ეს სიტყვისა იმიტომ რომ აჯახა ახალი ამბები ნიშნავს მოულოდნელად გაუფრთხილებლად პირდაპირ აჯახა ხო ანუ სალაპარაკო ენაზე ბავშვებს ეცინებათ და თვლიან რომ სალაპარაკო ენას ადგილი არ აქვს სალიტერატურო ენაში სინამდვილეში სალაპარაკო ენა ცოცხალი ენა, მეტყველი ენა, სალაპარაკო ენას ზუსტადაც ადგილი აქვს უცხო ენის სწავლაში და სალიტერატურო ენაშიც. რა თქმა უნდა შეიძლება ცოტა უფრო გამარტივო, შეცვალო, მაგრამ ენის მხატვრული გააზრება ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ უკვე მესამედი მეორედ დამკვირვია. ანუ ერთხელ მაგალითად მე მიწოდეს კეკლუცი, რა კეკლუცური თარგმანი გაქვს მითხრეს, რაც არის სრული სიგიჟე, იმიტომ რომ ენა არის ხატოვანი და რას ქვია სიკეკლუცე, არანაირი სიკეკლუცე აქ არ არის. ხატოვანებით ვიგებთ ჩვენ ყველაფერს ის რომ თანამედროვე სამყარო იცლება ამ ხატოვანებისგან და მხოლოდ ლოგიკურ მშრალ აბსტრაქციულ რაღაცებზე გადადის. ამას ცუდი შედეგებიც ახლავს, ხო, ძალიან ცუდი შედეგები, რომელიც ცხადია. და ნათელია, ასე რომ ენა ხატოვანია ელოდეთ ყოველგვარ საოცრებას, სიახლეს, ემოციას და ასე შემდეგ. ანუ ჯახა შეიძლება იყოს crash, hit, ran into და break. ხო, სამი ძირი შეიძლება ინგლისურში ქონდეს crashed into მიაჯახა, hit a man შეეჯახა კაცს, ran into შეეჯახა, დააჯახა hit a man განზრახ მაგალითად მანქანა ran into შემთხვევით თვითონ სხეულით შეეჯახა ხო და broke news აჯახა ამბები დანარჩენი გადატანითი მნიშვნელობებია ხო მაგალითად მიაჯახა პირში და აჯახა ჭიქა ამიტომ ინგლისურში კიდევ უფრო განსხვავებული ის გვაქვს შეიძლება გამოთქმა იყოს აბსოლუტურად განსხვავებული მაგალითად he spit it into his face შეაფურთხა სახეში სინამდვილეში გადატანითი მნიშვნელობით ნიშნავს რომ აჯახა პირში რაც ფიქრობდა ყველაფერი და he took her by surprise აჯახა ჭიქა ანუ მოულოდნელად
მოდათ აჯახაჭიკა. Okay, მე დააწყვიტა, მომაწყვიტა, აწყვიტა, აიწყვიტა, დამაწყვიტა, დააწყვიტა, აწყვიტა, და დამაწყვიტა არის უფრო პირდაპირ მნიშვნელობით, ხო, whack it onto the ground, broke the ropes და broke-ს ნახეთ უკვე რამდენ ძირში ხმარავთ, ხო, იქ იყო აჯახა, ახალი ამბები broke news და ამიტომ აქედან breaking news და აწყვიტა broke the ropes და დამაწყვიტა ნერვები torn to pieces tear დახევა, მაგრამ tear შეიძლება იყოს წყვეტაც ისევე როგორც ქართულშიც ზუსტად ასე გვაქვს მაგალითად turns-ზე სულ სხვადასხვა ძირები გვჭირდება turns უმეტად მისცნებს როგორც აქ არის მიაჯახა და აჯახა turn down, turn up, turn into, turn away from და ქართულად შეიძლება იყოს turn into გადაიქცა, turn away from გაეცალა, turn up აუწია, turn over გადაფურცლა, new page და ასე შემდეგ. ანუ ეს პრინციპი უნდა იცოდეთ და მე ყველაფერი გაცილებით ადვილია. ხოლო გადატანითი მნიშვნელობით არის მომაწყვიტე თავიდან და აიწყვიტა სულ, ხო? აიწყვიტა სულ ნიშნავს ანუ გაგიჟდა გადაირია, ანუ მაგალითად swams ორი კვირა ან რაღაცა ეგეთი, ხო? Get rid of it, აქ უკვე განსხვავებული ფრაზები გაქვთ. Get rid of it და went totally off. მე გვაქვს ცოტა დიდებს ავარჩევ ხო მაგალითად დააჩნდა, დაატყო, გაჩნდა, შემოჩნდა, გამოჩნდა, აღმოჩნდი და შემდეგ აქედან დააჩნდა appeared, დაატყო, უკვე სხვა არის ხო, დააჩნდა, თავისით დააჩნდა, დაატყო, ვიღაცამ დაატყო, ამიტომ left marks, აჩნია, კიდე სხვა არის ხო, ანუ სტატიკური ვნებითია აჩნია, არც გაჩნდა უფრო დინამიკური ვნებითია აჩნია სტატიკურია, ხო, are visible, ამიტომ შემოჩნდა კიდე სხვა რამეა და ამიტომ მთელი კონსტრუქცია მჭირდება ხო, made a sudden appearance, გამოჩნდა ბოლოს turned out და ძირი ისე ვიცდება ხო, appear რამდენი ნიშნა მჭირდება ნახეთ appear, leave, be visible, make, turn, შემთხვევით აღმოჩნდი გამოთქმას, ended up, ისევ appeared in a movie, get a spot, the got branded. საჭმელი ქურაზე შემოდგა, გამოდგა, გადადგა, მიადგა, გაუდგა, დაადგა, წაადგა, ჩადგა, დაალაგდა, გაუმადგა, შემოდგა put onto the stove, აღმოჩნდა, გამოდგა, ძალიან კარგი turned out to be, წაადგა did do him good and didn't do him good, მიადგა ვიღაცას go up to, went up to, გადგა განზეს to the side, გაუდგა გზას set out, დადგა კარავი set up a tent, აღმართაც შეიძლება იყოს set up a monument მაგალითად, გადაუდგა jumped in front of the car, დაადგა თავზე took him by surprise, იქ იყო კიდე ხო, გაჩნია ჭიქა აჯახა იყო took her by surprise with a glass of wine და დაადგა თავზე took him by surprise აღარ გინდა თქვა სხვა რაღაცა შეიძლება შეცვალო თქვა took her by surprise with sudden appearance ხო the president resigned გადადგა grew up to be a good pretty girl კაი გოგო დადგა settle down ჩადგა დაალაგდა და სასწავლებლად გამომადგა served me a lesson უკვე ფრაზა. So I think we have I'm lost a little bit but no problem. აქ მისნები და თანდებულებია ერთად ანუ რომ თანდებულების მისცინებით მიზედებით ჭირდება და ქართულში ასია, უბრალოდ ქართულში ყველაფერი თანდებულების სახელებთან ეწერებას მისცინების უნებთან მიზედებს. საერთოდ ყურადღებას არ ვაქცევთ და საბოლოო ჯამში ინგლისურში ამდენი რაღაცა რომ გიგროვდება, ტვინი გეუბნება რომ თავი დაუნებე კარგად იყავი, ხო? ამებს აღარ გავიმეორებ, იმიტომ რომ მე მგონია ისეთი მნიშვნელოვანი არ არის და თან ორჯერ გავიმეორე უკვე და ეხლა მივხვდი რომ არ იყო მნიშვნელოვანი.
შეგიძლიათ უბრალოდ გადაიკითხოთ, ყურადღება მიაქციოთ და თქვენ თვითონ, იმიტომ რომ მასალა დამუშავებულია თავიდან ბოლომდე. და აქ გვაქვს მერე რაღაცები გადააზრებული, ხო, აი ასე. რომელიც ალბათ უფრო ის არის. Okay, so up. ყველაფერს დავუმატოთ up, მაგალითად show up, give up, leave up, bring up, turn up, line up, move up, take up, steer up, sum up, come up with an idea, go up to, wind up, stay up, pay up. I know არც იმას ასწახიან ხოლმე ფრაზულ შემოსევას მეჯავრება ეს გრამატიკული ტერმინები, რომელსაც ხელოვნურად ქმნიან, იმიტომ რომ აბნევენ კიდევ უფრო ადამიანს და უქმნიან იმის განწყობას, რომ ჩვენ გრამატიკა არა გვაქვს, ჩვენ ენა არა გვაქვს, ჩვენ უბედური ხალხი ვართ. ინგლისურს არაფერი საერთო არ აქვს, ქართულთან ესე გამოდის ინგლისური ენა და ქართული არა. OMG. ამიტომ არ დავარქმევ ამ ფრაზულ შემოსავალს, უბრალოდ მისწინები, რომლებიც ჩვენთან ცნასთან ერთად დგას, ხო? Show up დათქმულ დროზე გამოცხად და give up დანებდე ხელი ჩაიქნიო. ნიშნულობები უწერი, ამიტომ პირდაპირ ვთარგმნო, მგონი უკეთესი იქნება დროსაც დავზოგავთ. ცოტა პაუზას გავაკეთებ. If you don't show up in time, we'll fire you. Giving up means that you give up and never fight for anything. It is hard to live up to the expectations of your parents. Every parent thinks their child is a genius. I brought this topic up again, but we never come to an agreement. He was brought up as a Christian. He always turns up late at the parties. Turn up the music and let's have fun. The children lined up and got ready to get across the street. Through 2 years of work, he's moving up easily on the corporate ladder. He has taken up that business for 2 years, but he hasn't done much until now. He quit that thing. Why do you want to stir up things? Rostovanის ამალის ცხენება ისეთი ფუღი დააყენებს, აღარ ჩანდა ღმერთო. So Rostovan's the horses of Rostovan's entourage stirred up the dust so that the sun was not visible anymore. რომ შევაჯამოთ რას თავს გადახვდა, კარგი მეტ იყო, ვიდრე ცუდი გაკვეთილად გამოგვადგება. To sum up what happened to us, there was more good than bad, so it will serve us as a good lesson. How did you come up with such a silly idea? How did you come up with such a silly idea? You have to wind up your mechanic clock once in every 24 hours at the same exact time. Many Georgians choose to go abroad, choose to immigrate abroad, but they end up wind up
with debts and slavery. Yesterday we stayed up all night. There was such a terrible hurricane. Pay up vali gaistumro. How long will it take to pay up all the debts you took for going abroad? So pick up, make up one's mind, be made up of, end up, goose up, look up to somebody, shake up, start up, buckle up, save up, dress up, put up with, wash up, tear up, hold up, keep one's hopes up, catch up, the back up. Oh God, I'm exhausted. So, pick up. He picks up fights. Pick up. He picks up fights wherever we go. We can't talk to anybody, fearing that. I have already made up my mind about that issue, and my answer is no. Great Britain is made up of 4 countries. I tell you, I'm telling you, I don't know how we ended up in the police station. Goose up that music a little bit. We are in the wedding, not at the funeral. Look up information about 20th century, about 5 most successful women of the 20th century for homework. Look up to somebody, I will invested by this center. Look down on somebody, I always looked up to my father and tried to live up to his expectations. Live up to his expectations. Shake up. The series of robberies, the late robberies, shook up the population of the city, seriously. Foreign grants help a lot of young Georgians to start up. Buckle up. Everybody buckle up. We have to show this villain what does it mean to overthrow, to save up. I have saved a little up in the bank. So I'm going to change the which is I don't like giving up. I like going to the end and succeed. იმედია გამოგადგებათ ჩემი გაკვეთილები, წარმატებას გისურვებთ, კარგად გრძანდებოდეთ.